გამარჯობა. ეს სმარტლაბია და მე თორნიკე ვარ და დღეს უნდა განვიხილოთ ყურსასმენი, რომელსაც ზოგიერთი უწოდებს AirPods on Android-ისთვის. ეს არის Pixel Buds. მოდი გავხსნათ და ვნახოთ როგორ გამოიყურება ეს ყურსასმენი. აჰა, ყუთში ეგრევე პირდაპირ გვხვდება ეს кейსი. მოდი გადმოვდოთ. კომპლექტაციაში მოყვება აი ეს ორი ცალი ყურის რეზინი, ყურსასმენის რეზინი. რომელიც შეგვიძლია გამოვცვალოთ, ორი სხვადასხვა ზომისაა, შედარებით უფრო პატარა და უფრო დიდი, ვიდრე თვითონ Pixel Buds ექნება. USB Type-C და ბოლოს გვხვდება აი ეს საგულდაგულოდ შეფუთული ბუკლეტი, რომელსაც არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ ინსტრუქცია იქნება როგორ დავაკავშიროთ ყურსასმენს და ეს. მოდი ახლა თვითონ ყურსასმენები ვნახოთ. ყუთს აქვს გლუვის ზედაპირი და უკან რაღაც ღილაკი არის, რომელიც ალბათ გვეხმარება იმაში, რომ დავაკავშიროთ ყურსასმენი ტელეფონს. ყუთი როგორც კი გავხსენი, აი მაშინვე დაიწყო ნათურებმა ციმციმი, ერთი ყუთის შიგნით არის, მეორე კიდე წინ არის. ეს ნიშნავს იმას, რომ თვითონ ეს ყურსასმენი დატენილი არის. შიდანათურა არის ყურსასმენების ესე ვთქვათ ჩარჯის ინდიკატორი, ხოლო ქვევით თვითონ ყუთის ბატარეის ინდიკატორია. რა შეიძლება ითქვას ახლა ამ ყურსასმენებზე გარდა იმისა, რომ თუ არ გავხსენით, თუ არ ჩავთეთ და თუ არ შევამოწმეთ, ვერაფერს ვერ ვიტყვით. მოდი ნახოთ. ტელეფონი უკავშირებთ ტელეფონს. ნახოთ ეგრევე თუ ანახებს. ეძებს ჯერ. ხო, როგორც შანს არ უნდა რომ ვიპოვოთ. ასე რომ მომიწევს მეგონი ბუკლეტის გამოყენება. მაინც უნდა ექნათ რაღაცა ისეთი, რომ გაერთულებინათ ცხოვრება ხალხისთვის პიქსელის ხალხს რა. პიქსელებზე უბრალოდ გახსნი кейს, უნდა დატო ჩართული შენი ტელეფონი და ამოაგდებს ეგრევე, მაგრამ სხვაზე უნდა ვნახოთ რა. იერბაცები შეგინთ უნდა იყოს, უნდა დავაჭიროთ ამ ღილაკს დიდხანს. მოკლედ ახლა უკვე ნახე როგორ რაღაცას ანახებს. აი ესე ვითხო ხედავ რა სცანახებს. ესე იგი Pixel Buds უკვე მზად არის, უნდა გადავიდეთ Google Play-ზე, რომ გადმოვწეროთ Pixel Buds-ის აპლიკაცია. აი ეს. როგორც კი ჩაირთო, ეგრევე გვაჩვენებს, რომ აი ესე გამოიყურება ყველაფერი და დავიწყო setup-ი. წავიდა ყველაფერს დავითანხმეთ. ესე იგი, აიღეო ყურსასმენიო და ყურში ჩაიდგი ისე, რომ გამოვიდეს ყველაფერი კარგად. მუსიკა რატომ ესმის ეგრევე? მუსიკა არის ჩართული პირდაპირ ავტომატურად. არ მithოვია ეს არავისთვის, მაგრამ არის. კარგი, მადლობა Google. აი შემდეგ რა ხდება? აა, მასწავლის ახლა რა გავაკეთო? ხმის ასაწევად უნდა გადავწიო წინ და ნახე ხმა ეწევა. ხმის ასაწევად უკან დასააუზებლად და ჩასართავად მუსიკის უნდა დავაჭირო ღილაკს, თვითონ პირდაპირ Google-ის ღილაკს, რომელიც ყურსასმენზე არის. გადასართავად ორჯერ ვაჭერთ, სამჯერ ვაჭერთ იმისთვის, რომ წინა ტრეკზე დაბრუნდეს. შენახვისთვისო გამოიყენე кейსი, რომელიც მოყვაო თვითონ ყურსასმენებსო. და მადლობა Google. ვერ მივხვდებოდი მაგას ვერასდროს უშენოდ. ისე ძალიან კარგი არის, რომ ყველანაირი ინფორმაცია მოყვება ამ ყურსასმენის აპლიკაციას, იმიტომ რომ ძალიან გამოსადეგი არის. აი ახლა უკვე ერთი წუთიც არა გასული და ვიცი რა როგორ და რანაირად უნდა ვიხმარო. ესე იგი ყველაფერი მზადაა. შეხედეთ? აი ესე ყველაფერი მზად არის. ვა, ადაპტივ საუნდი, მშვენიერი. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე საჭირო ფუნქცია, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილზე, სადაც არ უნდა იყო, იმის მიხედვით თუ რა გარემოში ხარ, ხმა იცვლება. ძალიან კაი ფუნქცია არის ეს, ასე რომ ჩავრთავ. კონტროლები. ძალიან ბევრი კონტროლი აქვს, ესე იგი. და ყველანაირად კონტროლის შეცვლა შეგვიძლია. კი არა, არ შეგვიძლია, თურმე არ შეგვიძლია არავითარი კონტროლის შეცვლა. უბრალოდ კონტროლებს გვეუბნება რა რა არის. ეხლა ვეძებ ხმის იზოლაციას და როგორც ჩანს არა აქვს. პრემიუმ ყურსასმენებს არ აქვს ხმის იზოლაცია 2020 წელს. მაგრამ ყურსასმენებში ყოველთვის მთავარი არის ხოლმე ხმა და მოდი ვნახოთ რამდენად კარგი ხმა აქვს ამ ყურსასმენს. ოუ. ძალიან კაი ბასები აქვს. აუ, ძალიან რბილი და მსუყე ბასები აქვს, ისეთი რომ კი არ გირტყავს, ესე რომ ვთქვა თვითონ ქშთანთქავს. აუ, იმდენად კარგად არის გაკეთებული მთლიან დეკვალაიზინგი ამ ყურსასმენებში, რომ დამატებით არაფრის კეთება აღარ გჭირდება. ბასები კარგი, დაბალი, თბილი, მსუყეა. ვოკალი და საშუალო სიხშირეები კარგად გამოკვეთილი არის, ისე რომ მთლიანად, ესე რომ ვთქვათ, ყურსასმენებში არ გჭრის ყურს და გესმის ძალიან კარგად და მაღალი სიხშირეები დაბალანსებული არის იმდენად, რომ არ გაწუხებს. შეიძლება ითქვას, რომ საუკეთესო ბალანსი აქვს ჯერჯერობით, რაც მომისმენია ყურსასმენებში. მაგრამ ეს ხოლმე ჯერჯერობით აი ამ ტრეკზე და ალექსე ჩაირთო. მაგრამ ეს ყველაფერი ჯერჯერობით აი ამ ტრეკზე. ისევ ალექსე ჩაირთო. მაგრამ ეს ყველაფერი ჯერჯერობით აი ამ ტრეკზე. ისევ ალექსე ჩაირთო. ანუ Google ასისტენტი არ მაქვს, ალექსა მაქვს დაყენებული ჩემს მთავარ ასისტენტად და ალექსა ირთვება სულ.
მაგარი უნამოსობა არის Google Bats-ი როგაქ და Alexa როგაქ შენს მთავარ ხმოვან ასისტენტად. მაგრამ რას ვიზავთ? ზოგიერთი ეგეთებიც ვარ. თანამედროვე ბას მუსიკაში ხო არის ხოლმე რომ ბასები ზედმეტად ურტყავს და ძალიან კარგად აქვს დაბალანსებული ეს ყველაფერი. ხმის მხრივ მინუს საერთოდ ვერ ვიტყვი რომ აქვს რაიმე, ანუ შეიძლება ითქვას იდეალური ყურსასმენები არის მუსიკის მოსასმენად. ეხლა ვეხმარების დროს პირველი დისკომფორტი რაც შემიქმნა არის ხმის აწევის და დაწევის ფუნქცია. კი, კარგი არის, როდესაც ოდნავ გინდა რომ დაუწიო და უბრალოდ ერთხელ გაუსმეო, მაგრამ თუ გინდა რომ ხმას, ანუ ბოლომდე დაუწიო, გიწევს აი ესეთი რაღაცის კეთება და აი წარმოიდგინე ხალხში რო ხარ და აი ესე აკეთებ. როგორ გიჟვით გიყურებს ყველა შენ გარშემო. კარგი არის იმ ხრივ რომ ყველანაირი ფუნქციონალი ორივე ყურსასმენზე ერთნაირად არის განაწილებული. მაგრამ საინტერესო იცი რა არის რომ AirPods-ი უფრო მარტივად დავაკავშირე ჩემს Android მოწყობილობას ვიდრე Pixel Buds-ი. არ ვიცი ვინ თქვა რომ ეს ყურსასმენი არის Android-ისთვის AirPods-ი, მაგრამ მე მგონი ცოტა შეცდა ამ ყველაფერში. მოდი ახლა შევამოწმოთ რამდენად კარგად ისმის ხმა ტელეფონზე საუბრისას. გესმის ჩემი ხმა? რამდენად კარგად გესმის ჩემი ხმა? შეგიძლია მითხრა? ხო, ანუ შენ შორიდან გესმის ჩემი ხმა? ხმა მაღალია თუ ხმა დაბალი? ხმა მაღალია ჩემთან პირიქით. ესე იგი, საუბრისას როგორც აღმოჩნდა, ჩემი ხმა შორიდან, მაგრამ ხმა მაღლა ისმის, ხოლო გიორგის ხმა ძალიან ხმა დაბლა მესმის და ძალიან შორიდან. ეხლა შევამოწმოთ თამაშების დროს რამდენად დიდი დაყოვნება აქვს და რა არის საუკეთესო თამაში ამისთვის თუ არა Call of Duty. თითქმის ერთი წამით აგვიანებს ხოლმე ხმა. რატომღაც მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან კარგი ხმა აქვს, ძალიან დიდი დაგვიანებაც აქვს. ახლა რომ შევაჯამოთ. ესთეტიურად მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ყურსასმენი არის. ყურშიც ყველაზე კომფორტულად ჯდება, ისე რომ თითქმის არავითარი დისკომფორტი არ აქვს, ვერც გრძნობ რომ ყურში არის. ჩემი აზრით, საუკეთესო ხმა აქვს, არის ხმაც. ჩემი მხრიდან, როგორც გიორგი მითხრა, ჩემი ხმა ესმოდა ხმა მაღლა, მაგრამ შორიდან. ისევ და ისევ გიოქთ ხო კომენტარებში ახსნაი ყველაფერი, როგორ არის შორიდან და ხმა მაღლა ერთად. და მე გიოს ხმა მესმოდა ხმა დაბლა, მაგრამ ძალიან სუფთად და გარკვევით. საბოლოო ჯამში კი ყურსასმენები მართლაც რომ საუკეთესო არის მუსიკის მოსასმენად. ყურსასმენები ხომ სწორედ ამისთვის არის ხოლმე, რომ მოისმინოთ მუსიკა და მივიღოთ სიამოვნება მისგან. კომენტარებში კი დაწერეთ, რომელ ყურსასმენებს შეადარებდით Google Pixel Buds. მე კი დაგემშვიდობებით, ეს მარტლაბია, მე თორნიკე ვარ და მომავალ კვირამდე.